ჩვენ გუშინ გქონდა შეხვედრა სახალხო დამცველის ოფისთან არსებულ საერთაშორისო მრჩეველთა საბჭოს წევრებთან. ეს იყო მეორე შეხვედრა. საბჭო შეიქმნა 1 წლის წინ დაახლოებით და მიზანი არის სახალხო დამცველისთვის სპეციალური რეკომენდაციების მომზადება სხვადასხვა საკითხებზე. ჩვენ განვიხილეთ ის რეკომენდაციები, რომელიც იყო მომზადებული 1 წლის განმავლობაში. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრ რეკომენდაციასთან დაკავშირებით არის სერიოზული პროგრესი და ბევრი რეკომენდაცია, რომელიც იყო მომზადებული 1 წლის წინ არის შესრულებული, მაგრამ არის კვლავ რეკომენდაციები, რაზეც მუშაობთ, ასევე ჩვენ დამატებით სხვა რეკომენდაციებიც მომზადეთ ერთად, ვიმუშავეთ მთელი დღის განმავლობაში. რეკომენდაციების ნაწილს თვითონ გაგაცნობენ საბჭოს წევრები და მე მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი ვირჯინია დანდანი, რომელიც არის გაეროს ექსპერტი ადამიანის უფლებების და სოლიდარობის საკითხებში, ბატონი იორგენ იოჰანსენი არის პროფესორი და კონფლიქტების სპეციალისტი, ასევე ბატონი ოგე ბორჩკრემიკი, ნორვეგიის ჰელსინკის კომიტეტის მრჩეველი. სამწუხაროდ საბჭოს ერთ-ერთი წევრი მაინა კიაი ვერ ჩამოგზავნა თბილისში, მაინა კიაი გახლავთ გაეროს სპეციალური წარმომადგენელი, გაეროს სპეციალური მომხსენებელი ადამიანის უფლებების გაერთიანებისა და შეკრების თავისუფლების საკითხებში. ჩვენ ვისაუბრებთ იმასთან დაკავშირებით, რომ საჭიროა კიდევ უფრო გააქტიურება სახალხო დამცველის მუშაობის ადამიანის უფლებათა განათლების საკითხებში და ამ მხრივ ჩვენი ინიციატივა რომ შეიქმნას ადამიანის უფლებათა სკოლა, რომელიც სხვადასხვა ჯგუფების განათლებაზე გარკვეულ პროგრესში შეიტანს მონაწილეობას და იქნება რეალურად ჩართული ადამიანის უფლებათა განათლების საკითხების განვითარებაში არის მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი საკითხი ასევე იყო ინფორმაციის თავისუფლების ხელმისაწვდომობა და ამ საკითხებზე ჩვენი მუშაობის გააქტიურება, რაზეც ასევე ვიმსჯელეთ. რაც შეეხება სხვა საკითხებს, თვითონ ისაუბრებენ, გარდა იმისა, რომ საბჭო რეგულარულად მოგაწვდის რეკომენდაციებს კონკრეტულ საკითხებზე, ასევე ისინი იქნებიან ჩართული კონკრეტული საქმეების ადვოკატირებაში, იმისათვის რომ ჩვენი საქმიანობა კიდევ უფრო მეტად გაფართოვდეს, განსაკუთრებით ეს ეხება საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობას და ჩვენს ანგარიშების მომზადებას საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის ადამიანის უფლებათა საკითხებზე. ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო ის, რომ სახალხო დამცველის ოფისი უფრო მეტად ყოფილიყო ჩართული კონფლიქტების მოგვარების საკითხებში. ჩვენ რეალურად გასულ წელს ამ მიმართულებით არაერთი ანგარიში მომზადეთ, ასევე იყო არაერთი ღონისძიება მომზადებული, რომ განახლებულიყო ურთიერთობა იმ მოსახლეობასთან, ვინც არის დაზარალებული კონფლიქტის შედეგად და გარკვეული რეკომენდაციები ამ მხრივ იყო მომზადებული და ამ საკითხებზე მუშაობა რეალურად დავიწყეთ. ასევე რეკომენდაცია, რომელიც ეხებოდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან უფრო პროაქტიულ მიდგომას და ჩვენს ჩართულობას, ჩვენ გასულ წელს განმავლობაში 4 სპეციალური ანგარიში მომზადეთ გაეროს სხვადასხვა სტრუქტურებისთვის და ეს რეკომენდაციაც იყო გათვალისწინებული, ასევე სხვა რამდენიმე რეკომენდაცია, რაც თვითონაც ისაუბრეთ. Good morning, everyone. It's a pleasure to be here and to meet all of you this morning. მოგესალმებით, მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. And this is not my first visit to Georgia. In fact, this is my 3rd visit. ეს ჩემი საქართველოში მესამე ჩამოსვლა გახლავთ. I would just like to tell you about my first visit in Georgia because this has to do with one of the recommendations that I brought up as a member of the advisory council. მინდა მოკლედ მოგახსენოთ ჩემი პირველი ვიზიტის ფარგლებში გაკეთებული რეკომენდაციის შესახებ, ვინაიდან ეს სწორედ დაკავშირებულია, ანუ და ეხება შემდგომ. I don't know how much Richard told you about me, but well, you know that my name is Virginia Dandan. I am the UN independent expert on human rights and international solidarity. But I hasten to add that I am here on my personal capacity as an independent human rights specialist. ანუ ჩემი სახელი უკვე წარმატკინა ბატონმა უჩამ, ასევე მინდა დავამატო და კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ მე გახლავართ გაეროს დამოუკიდებელი ექსპერტი ადამიანის უფლებების და სოლიდარობის საკითხებში და გარდა ამისა, additionally you are an expert on human rights and international solidarity. Yes. დამოუკიდებელი. ექსპერტის რანგში არის წარმოდგენილი, დამოუკიდებელი ექსპერტის რანგში. During my first visit, I was invited by the government of Georgia for the purpose of assisting the relevant state institutions to write a report to a committee called the UN Committee on Economic, Social and Cultural Rights.
პირველი ვიზიტის ფარგლებში ვიმყოფებოდი საქართველოს მთავრობის მოწვევით და ჩემი, ესე იგი, საექსპერტო საქმიანობა უკავშირდებოდა კონსულტაციების გაწევას სხვადასხვა სტრუქტურებისათვის, სახელმწიფო სტრუქტურებისათვის და ანგარიშის მომზადებას, ესე იგი, გაეროს ეკონომიკური და კულტურული, სოციალური და კულტურული კომიტეტის ფარგლებში. At that time, I was the chairperson of that committee, and that's why they invited me to come over and to look at the situation so that it can be put together in a report. და მე იმ დროს გავხდი სწორედ აი ამ გაეროს აღნიშნული კომიტეტის თავმჯდომარე. Georgia is a state party to the International Covenant on Economic, Social and Cultural Rights and many other human rights instruments. საქართველო გახლავთ ერთ-ერთი ხელმომწერი და მონაწილე სხვადასხვა საერთაშორისო ხელშეკრულებებისა და შეთანხმებისა, მათ შორის ამ გაეროს ეკონომიკური, სოციალური და კულტურული საკითხების შესახებ შეთანხმების. As when Georgia ratifies these international human rights treaties, it voluntarily takes upon itself certain obligations, and the first one is what is called a reporting obligation. და საქართველოს მიერ აღნიშნულ ხელშეკრულებების რატიფიცირება ავტომატურად გულისხმობს ნებაყოფლობით ამ ქვეყნის მიერ ვალდებულების აღებას, რომელიც დაკავშირებულია ანგარიშგებასთან. When I first came to Georgia, that was about 10 years ago, the report of Georgia on the International Covenant on Economic, Social and Cultural Rights was already overdue by 5 years. 10 წლის წინ, როდესაც პირველად მე საქართველოში ჩამოვედი, ეს ანგარიში, რომელიც უნდა ყოფილიყო წარდგენილი ამ, ესე იგი, ხელშეკრულების ფარგლებში, 5 წლით იყო უკვე გადაცილებული, ანუ ეს ვადა იყო გასული 5 წლის წინ. To make a long story short, and I will not prolong this, I would just like to say that since that time until today, the government of Georgia has not submitted the particular report, and to my knowledge, it is also overdue in other reports to the United Nations as well. და უნდა ითქვას, რომ დღეისთვისაც კი ეს ანგარიში არ ყოფილა წარდგენილი საქართველოს მთავრობის მიერ და შეიძლება იგივე ითქვას რამდენიმე სხვა ანგარიშზე, რომლის, ასე ვთქვათ, წარდგენის ვალდებულებაც საქართველოს მთავრობას აღებული აქვს გაეროს სხვადასხვა ინსტრუმენტების ფარგლებში. And I must say that on the international level, when a state, the commitment of a state to human rights is directly commensurate or parallel to its willingness to report on the situation of human rights here on the country level. და აღსანიშნავია, რომ ქვეყნის მიერ, ესე იგი, ვალდებულება და გაცხადება ადამიანის უფლებების, ესე ვთქვათ, დაცვის უზრუნველყოფაზე შესაბამისად, ანუ მნიშვნელოვნად ითვალისწინებს შესაბამის ანგარიშგებას და ანგარიშების ფორმატში სიტუაციის ასახვას. And since state parties have to report every 5 years, as of today, Georgia owes the UN 3 reports. That's 15 years. და შესაბამისად 15 წლის განმავლობაში საქართველოს უკვე დაუგროვდა 3 ანგარიში, ვინაიდან ეს ანგარიშგებას 5 წელიწადში ერთხელ უნდა წარმოებდეს. And one of the things that I would like to stress is how important it is for the Public Defender's Office to encourage the state to comply with its reporting obligation. და მე მინდა ხაზი გავუსვა და განსაკუთრებით აღნიშნო, თუ რაოდენ დიდია სახალხო დამცველის სამსახურის, ასე ვთქვათ, ფუნქცია და როლი იმაში, რომ დაარწმუნოს და მოუწოდოს მთავრობას წარადგინოს ყველა შესაბამისი ანგარიში გაეროს სტრუქტურებში. And since being a member of the Advisory Council, it is not for me to say to the public defender how it should do this, how to encourage the state.
and I leave it to his authority and his sense of responsibility to be able to do this. და რასაკვირველია, ეს ჩემი, ასე ვთქვათ, რჩევა შემოიფარგლება მხოლოდ ამ, ასე ვთქვათ, საკითხის კიდევ ერთხელ ხაზგასმით, რომ აუცილებელია და მნიშვნელოვანია სახალხო დამცველმა მოუწოდოს მთავრობას, ხოლო ის თუ რა სახით და როგორი მექანიზმებით მოახდენს ის ამის წახალისებას, უკვე თვითონ თავად სახალხო დამცველის გადასაწყვეტია. Well, I will stop here, and my colleagues will also tell you about the other parts of our conversations with the Public Defender's Office. Thank you for listening. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ახლა ჩემ კოლეგებს გადავცემ სიტყვას და ისინი მოგახსენებენ უფრო სხვა ჩვენს მიერ გაწეული მუშაობის შესახებ. Good morning. I'm happy to be here again. My first visit to Tbilisi was 1987. მოგესალმებით, მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. მინდა აღნიშნო, რომ საქართველოში პირველად 1987 წელს ვიყავი. And things were very different in those days. და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, კონტრასტი და განსხვავება მაშინდელ და დღევანდელ საქართველოს შორის. I've been here regularly and I see development and changes in the respect for democracy and human rights. მე ძალიან კარგად ვადევნებ თვალყურს და ასე ვთქვათ, ძალიან თვალსაჩინოა ასევე ცვლილებები ადამიანის უფლებების და დემოკრატიის კუთხით ქვეყანაში. But this is not a question about black or white. There is always room for improvements for every state in the world. მაგრამ რასაკვირველია, საქართველო არ არის გამონაკლისი და დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით სიტუაციის გაუმჯობესება არ გულისხმობს ერთხელ და სამუდამოდ გადაჭრას, არამედ ყოველთვის არის რაღაცა დარჩენილი გაუმჯობესების შესაძლებლობები. When I was asked a couple of years ago to be a member of this advisory council, I was happy to say yes, and I'm seeing my role and my colleagues' role as sort of a brainstorming group to come up with good ideas, which will be up to the public defender to implement. და ესე იგი მე ძალიან დიდი სიხარულით დავთანხმდი რამდენიმე წლის წინ შემოთავაზებას, რომ შევსულიყავი ამ მრჩეველთა საბჭოს შემადგენლობაში და მიმეღო ჩემი წვლილი, შემეტანა ჩემი წვლილი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, იდეების გენერირებაში და ასე ვთქვათ, მუშაობის გაუმჯობესების მხრივ საკითხების განსაზღვრაში. At our first meeting a little more than 1 year ago, we listed 10-15 ideas for what could be done by the office here. 10-15 შესაძლებლობა განსაზღვროთ ჩვენი პირველი შეხვედრის დროს სახალხო დამცველთან ერთად. And I'm happy to see that a number of them are being worked on and some are really implemented. და მოხარული ვარ რომ ხედავ თუ რომ რამდენიმე მათგანი უკვე ხორციელდება, ხებზე კი კვლავ მიმდინარეობს მუშაობა. Part of my background is from the universities. I'm happy to see that education and training is part of the program for the years to come. We have already discussed 4 or 5 seminars in the rest of the year where we are going to aim specific target groups in Georgia on human rights, on media people, on a number of different issues. და მე ვინაიდან გახლავართ ასევე პროფესორი, ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ტრენინგებს, განათლებას და ამდენად განსაკუთრებით სასიხარულოა ჩემთვის, რომ 4-5 ტრენინგის ვთქვათ ღონისძიება არის დაგეგმილი წლის ბოლომდე, რომლებიც ადამიანის უფლებების და სხვა მნიშვნელოვან საკითხების, ასე ვთქვათ, გაძლიერებაზე იქნება მიმართული. We are in the process of implementing what we call the Human Rights School, which is a platform to offer courses and trainings for different groups in Georgia. And all of us are going to universities this afternoon to give a lecture, which is the first step in this Human Rights School. აღსანიშნავია ასევე ადამიანის უფლებათა სკოლა, რომელიც ძალიან დიდ როლს შეასრულებს ადამიანის უფლებათა განვითარების კუთხით და სწორედ ამას ეხმიანება ჩვენი სამივეს მიერ დაგეგმილი სხვადასხვა ლექციები, რომლებსაც დღეს ჩვენ ჩავატარებთ, ესეც ადამიანის უფლებათა სკოლის, ასე ვთქვათ, ფარგლებში შეიძლება მოვიაზროთ. And this list of ideas we had when we were here a year ago, the staff in this building, or the staff at the office, were about 60 people. Today we are told that there are close to 120 people employed by the office.
თუ მანამდე 60 თანამშრომლისგან შედგებოდა სახალხო დამცველის სამსახური, დღეს როგორც ვითხრეს, გაორმაგებულია ეს რაოდენობა. And that can be understood in different ways. Of course, there is a number of new tasks on the agenda for the office here, but also that they are working hard to implement some of the ideas they already have. და ეს რასაკვირველია განპირობებულია იმით, რომ გაიზარდა საქმიანობის არეალი ფუნქციები და ასევე აიხსნება იმით, რომ ისინი მუშაობენ სხვადასხვა რეკომენდაციების განხორციელებაზე და ამდენად ეს რესურსი ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანია. So my impression is that the staff is doing a very, very good job, but they have a serious problem. But They have a serious problem. ანუ მე მინდა შევაფასო ასეთნაირად, რომ დიახ, ძალიან ეფექტურად მუშაობს თანამშრომლები მუშაობენ, მაგრამ მათ აქვთ ერთი სერიოზული პრობლემა თუ გამოწვევა. And that is too small office space. This building is not fit for 100 people. და საქმე იმაშია, რომ აი ეს შენობა, ეს ოფისი 100 ან 100 მეტი ადამიანისთვის ნამდვილად არ არის საკმარისი. ანუ მათ ისინი განიცდიან ოფისის სივრცის, საოფისე სივრცის სიმწირეს. For example, when the parliament ratified the Convention on Disability Rights, this building is not fit for people in wheelchairs. ანუ ეს შეეხება ასევე ადაპტირებულ, ასე ვთქვათ, ადაპტირებულ შენობას და შესაბამის საკითხებს. თუნდაც, როდესაც ესე ვთქვათ, მოხდება რატიფიცირება შეზღუდული, უბრალოდ, ანუ იმის გათვალისწინებით, რომ მოხდა რატიფიცირება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე, ესე ვთქვათ, კონვენციისა, ეს ითვალისწინებს იმას, რომ მნიშვნელოვანია და აუცილებელია იყოს შესაბამისი ადაპტირებული შენობები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის და თუნდაც ამ კუთხით ეს ოფისი საჭიროებს გარკვეულ მოდიფიცირებას ან ზოგადად სახალხო დამცველის ოფისი, რომ აკმაყოფილებდეს ამ მოთხოვნებს. And to be honest, I think it's quite embarrassing for the state of Georgia to ask the office here to follow up on the Convention on Disability Rights, but they don't give you space that is good enough for doing it. და რა თქმა უნდა, პირველ რიგში თვითონ სახალხო დამცველის სამსახურს უნდა ჰქონდეს უზრუნველყოფილი შესაძლებლობები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა გადაადგილებისა და შემოსვლისათვის და ნამდვილად უხერხული იქნება თუ ამისკენ მოუწოდებს სხვა ორგანიზაციებს და თავად არ ექნება ასეთი ადაპტირებული შენობა. But as a conclusion, I'm impressed by the work done by the staff and the office here, and I'm absolutely convinced that when I come back next year, the situation will be improved, hopefully also for the office. მე კიდევ სურს აღნიშნო, რომ ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე იმ მუშაობამ, რაც სახალხო დამცველის მისმა ოფისმა გასწია და ვიმედოვნებ, რომ მომავალ წელს ვითარება კიდევ უფრო გაუმჯობესებული იქნება და უფრო მეტი დადებითი შედეგი იქნება დადებული, მათ შორის ოფისის საკითხთან დაკავშირებითაც. Thank you. Good morning. მოგესალმებით. See some familiar faces. ზოგიერთი თქვენგანი მეცნობა. I was here 1 year ago, and then I spoke about an incident in Cajete, in Lopota Gorge. ერთი წლის წინ გახლდით საქართველოში და მქონდა საუბარი კახეთში, ლოპოტას ხეობაში მოხდა, ასე ვთქვათ, შემთხვევასთან დაკავშირებით. Where there was an armed clash with several casualties 3 years ago. სადაც 3 წლის წინ სხვებრივ დასრულდა გარკვეული ოპერაცია. So when I was here about a year ago, I was hoping that I would return with a number of that there would be more answers to what really happened in this clash. და ერთი წლის წინ რომ ვიყავი, ანუ იმ დროიდან მოყოლებული, უკვე დღეისთვის მე მქონდა ესეთი განცდა, რომ იქნებოდა უფრო მეტი პასუხი იმ ოპერაციასთან და იმ მოვლენებთან დაკავშირებით. So I have some background as a human rights monitor here in Georgia. I've been monitoring elections, for instance, for more than 10 years here. მე საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის საკითხის მონიტორინგს ვუწევ, ანუ როგორც აღნიშნე, ამ ესე იგი ოპერაციასთან დაკავშირებით, ასევე 10 წელია უკვე არჩევნებსაც ვაკვირდები საქართველოში. And it's a real
great thing to observe that the last elections have been much more in line with international standards regarding elections than previously, where there were a number of violations. და მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ბოლო არჩევნები, რომელიც საქართველოში ჩატარდა, ყველაზე უფრო ახლოს იყო საერთაშორისო ნორმებთან, ვიდრე რომელიმე სხვა არჩევნები მანამდე ჩატარებული, რომლებიც ძალიან სერიოზული დარღვევებით ხასიათდებოდნენ. So, in my view, this important achievement has been due also to the work of institutions like the Public Defender, who is a strong human rights monitor in Georgia, and Georgian civil society and journalists like yourself. და ჩემი აზრით ეს არის დამსახურება როგორც თქვენი ჟურნალისტების, ისე სახალხო დამცველის სამსახურის, როგორც ადამიანების უფლებების სადარაჯოზე ყოფი ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, აქტიური საქმიანობის, ასევე სამოქალაქო საზოგადოების უფრო გააქტიურების წყალობა და შედეგი. But for the Public Defender's Office to be effective, his recommendations need to be listened to. And now I return to this Lopota incident. იმისათვის, რომ სახალხო დამცველის მუშაობა იყოს უფრო ეფექტიანი, მნიშვნელოვანია ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდეს და გათვალისწინებული იყოს მისი რეკომენდაციები და ახლა მინდა დავუბრუნდეთ კვლავ ლოპოტას ინციდენტს. So the Public Defender in his report has identified a number of issues and questions regarding that incident. They have not been answered. He also made a very specific recommendation because the investigation of the Lopota incident is being done by the counterintelligence department in the Ministry of Interior. That is the same agency that was involved in the clash is investigating itself. და ესე იგი, რაც შეეხება ამ ლოპოტას ინციდენტს, სახალხო დამცველმა თავის ანგარიში გამოყო გარკვეული რეკომენდაციები და გარკვეული საკითხები, რომლებიც უნდა ყოფილიყო საყურადღებო და ასევე მე შედეგებთან დაკავშირებით თუ რა ცვლილებები მოყვა ვთქვათ რეკომენდაციებს ან რჩევებს, მინდა აღვნიშნო, რომ აი კონკრეტულ საკითხში არანაირი ცვლილება არ მოხდარა და ეს ეხება იმ ორგანოს, რომელიც იძიებს ამ შემთხვევას და ამ საქმეს და ეს გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, ესე იგი კონტრდაზვერვის სამსახური და ეს არ შეესაბამება, ასე ვთქვათ, პრაქტიკას და მიღებულ სტანდარტებს, ვინაიდან არ შეიძლება წარმოებდეს გამოძიებას ის სტრუქტურა, რომელიც თავად ამ ოპერაციის წარმმართველი იყო თავის დროზე. So in this context, I would like to underline one of the main recommendations of Mr. Mamashvili, and which is that there is a need for a special investigative mechanism within the prosecutor's office here in Georgia to step in these kind of situations, so that you avoid situation where law enforcement investigates itself. და ასეთი შემთხვევების თავიდან აცილების მიზნით მნიშვნელოვანია პროკურატურის ფარგლებში შეიქმნას გარკვეული, ესე იგი, საგამოძიებო სამსახური, ну, აი კონკრეტული, რომელიც გამოიძიებს ისეთ საქმეებს, ანალოგიურ შემთხვევებში გამოიძიებს, რაც საგამოძიებო მექანიზმის უზრუნველყოფის რეკომენდაცია კვლავ ძალაში და აქტუალურია. So I think that's important. There are great achievements being done, but to have the recommendations of the defender listened to also in this regard will safeguard those achievements that have. და ეს ამ საკითხის ესე იგი გათვალისწინება და ასახვა ქმედებებში ნამდვილად ხელს შეუწყობს კიდევ უფრო გამყარებას იმ მიღწევებისა, რომლებიც სახალხო დამცველის მუშაობის და რეკომენდაციების შედეგად იქნა გაუმჯობესებული და მიღწეული. Thank you.